Devam. Atianvars gamochta rom akhali khelisplebis kartuli otsnebis nisholovani natsilis matchoish nagasakvete saministros khemzvelobis interesi gakhlavt ara sazogadoebis ara tbilisielebis interesebis da uplebis datsva aramet natsional mozdraobis oligarkhebis korruptsiuli interesebis khardachera ratkmaunda ara uangarot imitorom სხვა შემთხვევაში სრულად გაუგებარი იქნებოდა ის რაც მოხდა თბილის მერიასთან, როცა მშვიდობიანი შეკრებებისა და მანიფესტაციების უფლება ვაა კაი მესამეში ტელეფონი ხო აღარ დარეკავს კიდე? მაგრამ ხო შემოდის ეთერში თუ არ შემოდის? არა, აი თავიდან დაუჭირე. ათი ანვარს ახალმა ხელისუფლებამ დაამტკიცა, რომ ისინი და ყოველ შემთხვევაში ნაგასაკვეთა სამინისტროს მაღალჩინოსნები ხარს უჭერენ არა თბილისელთა ინტერესებს, არა თბილისელთა ეკოლოგიურ უფლებებს, იცხოვრონ ჯასა გარემოში, არამედ ნაციონალური მოძრაობის ოლიგარქების ინტერესებს, რომელიც მდგომარეობს თბილისის უკანასკნელი ბაღპარკების გაჩეხვის ხარჯზე დიდი კორუფციული შემოსავლების მიღებაში. ეს ყოველივე ხდება, რაღაც თქმა უნდა, მათი მხრიდან არა უანგაროდ, არამედ კონკრეტული კერძო კორუფციული ინტერესების გამო. გამოდის, რომ ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის ოლიგარქია ერთობლივად მოქმედებს ისე და იმგვარად, რომ ჩვენი, როგორც თბილისის მოქალაქეების უფლება ვიცხოვროთ ეკოლოგიურად უსაფრთხო გარემოში არის შელახული და აღნიშნული პროცესის შეჩერებას მოვითხოვთ ჩვენ მოქმედი ხელისუფლების ხელმძღვანელებისაგან, მათ შორის პრემიერ ღარიბაშვილისაგან, მთავარი პროკურატურისაგან, რომელიც ამას არ აკეთებდა ერთ წელზე მეტი ხნის განმავლობაში, და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრი თუ არ გაემიჯნება 10 იანვრის მშვიდობიანი აქციის დარბევას, ჩემი როგორც გრინფის ხაზებისა ჯგუფის თავმჯდომარის უკანონო დაკავებას, ამ შემთხვევაში ჩვენ მის გადადგომასაც მოვითხოვთ. იმიტომ რომ ჩვენ არ დაუშვებთ იმას, რომ განმეორდეს ისტორია და საქართველოსი კლავ ავტორიტარიზმის დამყარება დაიწყოს უმთავრესი, ერთ-ერთი უმთავრესი ადამიანის უფლების შელახვის ხარჯზე, რასაც ქვია მშვიდობიანი შეკრებისა და მანიფესტაციის უფლება, რასაც ქვია სიცოცხლის და ამასთანავე ეკოლოგიური უფლებები, რომელიც ერთმანეთთან პირდაპირ ურთიერთკავშირშია. ჩვენ გეგმავთ, რაღა თქმა უნდა, ერთის ხრივ უკანონო დაკავებისა და სასამართლოს უკანონო გაწყვილების თაობაზე სამართლებრივ დავას და მთელი რიგი საჩივრები და სარჩელები იქნება ამ ხრივ მომზადებული. ასევე ვიბრძოლებთ საიმისოდ, რომ დაისაჯოს ყველა ეს პოლიციელი, რომელსაც გასცა ან აღასრულა ბრძანება უკანონო დაკავებისა და აქციის დაშლის თაობაზე. ამასთანავე ჩვენ 31 იანვრამდე ვაძლევთ ხელისუფლებას ვადას, რათა ან დასაჯოს ყველა ის ადამიანი, ვინც ფარველობს გიგი უგულავასა და ნაციონალური მოძრაობის მაღალჩინოსთა ინტერესებს, ვაკის პარკის გაჩეხვის, თბილისის სხვა პარკების განადგურების ხარჯზე დიდი შემოსავლების მიღების კუთხით, და მეორეს ხრივ დასაჯოს სამართლებრივად ყველა ის ადამიანი, ვინც დაიწყო საქართველოში ხელახლა მშვიდობიანი აქციების და შეკრებების დაშლა, უკანონო დაპატიმრებები და რეპრესიების ახალი ტენდენციები გაჩნდა, ტენდენციები კი არა, გამოხატულებები გაჩნდა უკვე სახეს. სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია, თავს ვერავინ ვერ მოიტყუებს და არ ვაპირებ ჩვენ თავის მოტყუებას. ჩვენ საზოგადოებას გვაქვს ახლა შანსი, რომ ახალი ხელისუფლება არ გავუშვათ იმ გზაზე შორს, რომელიც გაყვალა ნაციონალურ მოძრაობამ. ფაქტია, დღეს ავტორიტარიზმისაკენ მიდის ქვეყანა და ამის გამოხატულება გახდათ ის, რაც მოხდა 10 იანვარს მშვიდობიან აქციაზე, რომელზეც ჩვენ მოვითხოვდით ვაკის პარკში გიგი უგულავას და მერიის მაღალჩინოსთა მიერ გაცემული უკანონო ნებართვის გაუქმებას, მოვითხოვდით მათგან, თუმცა მათგან მივიღეთ უარი, ხოლო ახალი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან, პოლიციაზეა საუბარი, მივიღეთ უკანონო დაპატიმრება და აქციის დაშლა. შესაბამისად, უკანონო იყო ასევე სასამართლოს გადაწყვეტილება, სრულად დაუსაბუთებელი ფორმალურ სამართლებრივი თვალსაზრისითაც, ისევე როგორც ადრე, იგივე მოსამართლეები იგივე სისტემაში მსახურნი, იმიტომ რომ რეალური სასამართლო რეფორმა არ გახორციელებულა ქვეყანაში და არც აკადემიური ცვლილებები შესაბამისად ახორციელებენ დამკვიდრებული პრაქტიკის გაგრძელებას, რომელიც როგორც ჩანს ძველი და ახალი ხელისუფლებისათვის ერთნაირად მისაღებია, იმიტომ რომ მათ აქვთ კორუფციული გარიგება, მათ შორის თბილისის ბაღბარკების, მათ შორის საქართველოში დიდი ხესების შენებლობის ხარჯზე, მათ შორის სოფლიოში უძველესი ოქროს საბადოს განადგურების ხარჯზე და ბუნებრივი რესურსების, კულტურული მემკვიდრეობის, ადამიანის სიცოცხლის ხარჯზე დიდი ფულის კეთების კუთხით, ხოლო სასამართლო ემსახურება არა სამართლას, არა კანონს, არა საზოგადოებას, არამედ ძველი და მოქმედი, ანუ ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის ოლიგარქიას, რომელთა დაკვეთაც აღასრულა მოსამართლე კანჩაველმა, რომელმაც მიუხედავად ვიდეო მასალებისა, მიუხედავად მოწყვეთა მტკიცებულებებისა, გამოიტანა სრულიად დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება და თქვა, რომ სამ ადამიანს შეუძლია მერიის
10 მეტრამდე სიგანე შესასვლელის ბლოკირება, რაც არის სრული აბსურდი. შეგვიძლია თავად დაწყობთ, ვინც არ ყოფილყავთ მერიაში, თუ როგორ და რამდენად რეალურია ამგვარი მოქმედების განხორციელება. სამ ბენდუქიძეს ვერ ჩაკეტავდა რომ დამსხდარიყვნენ გვერდი გვერდ მერიის კიბეზე ამ შენობის შესასვლელს. მით უმეტეს რომ მას ორი შესასვლელი გააჩნია კიდევ. 31 იანვარს თუ კი არ იქნა შესრულებული ჩვენი მოთხოვნები, თუ არ დაისაჯებ მშვიდობიანი აქციის დარბევაში დამნაშავე პოლიციელები და ამზანების გამცემნი, ისევე თუ კი პროკურატურა არ დაიწყებს რეალურ მოქმედებებს ვაკის პარკის ასათიანის ტერიტორიაზე არსებული საბურთალოს პარკის იგივე ხუდადოვის ტყისა და სხვა გამწვანე ტერიტორიების გადარჩენის კუთხით რეალურ საგამოძიებო მოქმედებებს, ჩვენ გეგმავთ საპროტესტო აქციას, რომელიც დაიწყება პროკურატურასთან 31 იანვარს 3:30-ზე და გაგრძელდება მსვლელობით შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. 31 იანვარს თავად პროკურატურასთან დაიწყება აქცია 3:30-ზე, თუ კი მანამდე მოთხოვნები არ იქნება შესრულებული და გაგრძელდება შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. ამის გარდა ამ პერიოდში სამართლებრივი მოქმედებები იქნება განხორციელებული, ჩემ ინტერესებს იცავს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და მათ მადლობა ამისათვის, რა თქმა უნდა ისინი როგორც ადრე ეხლაც მიუხედავად ხელისუფლების ცვლილებებისა არ ცვლიან პოზიციას და იცავენ კანონს, იცავენ სამართალს. მოთხოვნა იქნება ორი. ორი ძირითადი მოთხოვნა იქნება. ერთი გახლავთ მშვიდობიანი შეკრებისა და მანიფესტაციების დარბევაში დამნაშავე პოლიციის წარმომადგენელთა დასჯა, ზანების გამცემებზე საუბარი და აღსრულებლებზე. მე ფიქრობ, რომ შინაგან საქმეთა მინისტრიც იყო ინფორმირებული ანუშულის თაობაზე, თუ კი ის დაამტკიცებს ამ პერიოდში, რომ მან მისგან დამოუკიდებლად მოხდა ეს გარემოება და არა ისე როგორც ვანომერაბიშვილის დროს, ამ შემთხვევაში მას მოუწევს განთავისუფლება თანამშრომლების, ხოლო პროკურატურას გამოძიების დაწყება. წინამდებარე შემთხვევაში უკვე 31 იანვარს, რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომას მოვითხოვთ, ისევე როგორც მოვითხოვთ გამოძიების განხორციელებას პროკურატურისაგან, როგორც ბაკპარკების გასხვისების კუთხით, რომ შევაჩეროთ ვაკის პარკის და სხვა უკანასკნელი ბაკპარკების განადგურება თბილისში, რომელთა რაოდენობა სოფლის ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ დადგენილ სტანდარტებზე 2.5-ჯერ ნაკლებია, ისედაც და ეს იწვევს ბევრი ადამიანის გარდაცვალებას და ამაზე მეტყოლებს სტატისტიკა, ასევე აქციის დარბევასთან მიმართებაში სათანადო მოქმედებს. პრემიერ-მინისტრი, როგორც თავრობის ხელმძღვანელი, უნდა იყოს პასუხისმგებელი მისი მინისტრების მოქმედებებზე, ისევე როგორც პროკურატურის საქმიანობაზე, იმიტომ რომ იგი შედის თავრობის შემადგენლობაში დღევანდელი კანონების თანახმად. შესაბამისად, პრემიერ ღარიბაშვილისაგან ჩვენ მოვითხოვთ, რომ უზრუნო იყოს ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო და პროკურატურა ემსახურებოდეს ხალხს, საზოგადოებას, მათ შორის თბილისელებს და არა ნაციონალური მოძრაობის ოლიგარქიის კორუფციულ ინტერესებს, რომელთაგან მიმართებაშიც ახალი ხელისუფლების მხრიდან იკვეთება წილებში ჩაჯდომის ტენდენცია და ამ კორუფციული შემოსავლების გაყოფის სურვილი, იმიტომ რომ სხვა ახსნა, რაც მოხდა მერიასთან, როცა გიგი უგულავას უკანონო ინტერესები დაიცვა პოლიციამ და მე დამაკავა, როგორც ის ადამიანი, რომელიც გრიფის ხალხთა ჯგუფის სახელით სხვა ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ერთად მოვითხოვდი ამ უკანონო ნებართვის გაუქმებას და ვაკის პარკის გადარჩენას, უბრალოდ შეუძლებელია. ჩემი ინფორმაციით იყო შინაგან საქმეთა მინისტრი ინფორმირებული, სხვა თუ არაფერი იქიდან გამომდაა, რომ სისტემა ძირეულად არ შეცვლილა, არც სასამართლო სისტემა, არც პროკურატურისა და არც შინაგან საქმეთა სამინისტროს კუთხით. დღემდე ძალაშია უკანონო მოსმენები, ჩემ ტელეფონში შეგიძლია ეს თალკეთება, მაგრამ თავად დარწმუნდეთ, ეკუ არის ისეთი, რომელიც დაწყობრაობის დროსაც კი არ ყოფილა და მთელი რიგი ტექნიკური ხარვეზები და ხმებიც კი ისმის და კომენტარებიც და ასე შემდეგ. და ეს რისი ნიშანია ყველამისის, ვინც გამოსულია ამ ბრძოლაში. მოსმენებით სახეზია, თვალთვალით სახეზია, დაკავება ბონდის მივიდნენ ODR-ების სისტემაც მოქმედებაშია, თუმცა ეს ყოველივე თალკეთება შეგეძლო საქმეთა სამინისტროს რეფორმა, რაზეც აუცილებლა ჩვენ გვექნება საუბარი 31-ის და შემდგომაც. ანუ საფელსო ვერტიკალი არის კლავ უტყვი, როცა ერთი პირი და ეს ერთი პირი სულ მცირე უნდა იყოს შინაგან საქმეთა მინისტრი, წმეც ყველაფერს კანონზე მაღლა აყენებს საკუთარ თავს. თუმცა ვფიქრობ, რომ არც შინაგან საქმეთა სამინისტროს დონეზე არ წყდება და ამთავრდება ეს ჯაჭვი.